Депутатების მიერ პარლამენტის სხდომების გაცდენებთან დაკავშირებით შესაძლოა რეგლამენტი გამკაცდეს. Არსებული ნორმების გადახედვის აუცილებლობაზე საუბრობენ უმრავლესობაში და აცხადებენ, რომ ოჯახური მიზეზით გაცდენა საპატიოდ აღარ უნდა ჩაითვალოს. Პარლამენტის რეგლამენტში დაგეგმილ ცვლილებებს არ იზიარებს უმცირესობა. Ისინი რეგულაციის გამკაცრებას წინა საარჩევნო პერიოდს უკავშირებენ. Როგორც ჩანს, უფრო მეტი სიცხადე არის შესატანი იმ მიზეზებში, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს საპატიო გაცდენად. Მე ვფიქრობ, რომ ამოსაღები არის უდაოთი ჩანაწერი ოჯახური მიზეზები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, იყენებენ ჩვენი ზოგი იყენებს ზოგი ჩვენი კოლეგა ამ ჩანაწერს. Მე ვფიქრობ დაუსაბუთებლად. Მე პირადად როგორც კომიტეტის თავმჯდომარე ძალიან ხშირად მომდის წერილი ტრაფარეტური ოჯახური მიზეზების გამო და შეიძლება უბრალოდ ეს ადამიანის სხვა ღონისძიებაზე იმყოფებოდეს. Იმავდროულად იყო დეპუტატი და უკასრავად ნაციონალურ მოძრაობისთვის არსებობდნენ სხვა წესები, რომ პარტიული საქმეებისთვის იარონ სხვაგან და იღებდეს დეპუტატის საქმიანობის ხელფას და ზოგიერთ სტატუსიც აქვს, ზოგი თავმჯდომარის მოადგილეა, ზოგი ვიცესპიკერია და შემდეგ. მე არ მგონია, რომ ეს იყოს პასუხისგებლობის მატარებელი არგუმენტის მოხმობა. უმრავლესობის, რომლებსაც თავი წარმოუდგენიათ, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის კამპანიაში, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი უხდის ხელფასებს და შესაბამისად ითხოვს, ასე ვთქვათ, ასეთ რეგლამენტს, ეს პარლამენტში უბრალოდ ესეთი მიდგომები არის სრულიად აბსურდული. ჩვენ ანგარიშვალდებულები ვართ ამომრჩევლის წინაშე და უნდა ვიმოქმედოთ აქედან გამომდინარე. ესეთი, ასე ვთქვათ, რეგულაციები შესაძლებელია სამსახურებში, დეპარტამენტებში და ასე შემდეგ. პარლამენტში ეს უბრალოდ არაადეკვატურია. თუმცა, მეორესკუ ერთმნიშვნელოვანია, რომ ახლაც დეპუტატთა საკმაოდ სოლიდური ნაწილი არასათანადოდ ეკიდება საკუთარ პასუხისგებლობას, ოღონდ ჩვენ არა ვართ მათი მათ კონტროლებელი. მათი მათ კონტროლებელია ხალხი, ვის წინაშეც არიან ესენი პასუხისგებლები.